მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს დაგიბრუნდით. მოდი გვიდეოთი და დღეს მე გადავიღო ვიდეო, თუ როგორ ავიღოთ YouTube-ზე, მალე ნახვები. მოკლედ, ახლა მე გადავედით ჩემარხზე და აქ არის ერთი ვიდეო, რამდენი ნახვა და 1 საათის წინ დავდა ეს ვიდეო და უკვე ავიდეთ 11 ნახვაზე. მოკლედ, ეს როგორ ხდება ახლა. აქ არის თეგები, ანუ თეგები მიუთითე. მაგალითად, აი ესენი, უკვეთ PewDiePie, ძეზი PewDiePie და აქ PewDiePie-ის ვიდეოებია ზოგი და ანუ მსგავს ვიდეოებში აღმოჩნდება ის ეს KTMG რა ვიღაცები, კიდე ვლოგი, ვლოგები დევს, კიდე Simpsons Squad-ი, რაღაც ისეთი ქართული რაღაც crazy შესანიშნავი და ხო, ჩენელი, თეგები და ასე შემდეგ, მეგობრებო. მოკლედ და რა ვიცი, ახლა განახეთ ერთ-ერთს. მოკლედ. შევიდეთ. ანუ დავაწყოთ ვიდეო სატვირთვას, რაღაც ვიდეო გადავიღე. და დავაწეროთ, დავუშვათ რამე სათაური და შემდეგ ძიეზი, დავუშვათ ვლოგი, რასაც კიდე დააწეთ, თქო, სტორი უნდა იყოს ეს თეგი, დავუშვათ თარ. ძიეზი ფიუ ძიეზი ტი შენი იმ სერიის და შეგვიძლია კიდე ძიეზი გიორგია და ასე შემდეგ. და მოკლედ შემდეგ დავაჭერთ, ახლა დავუშვათ, მოიცეთ, დავაჭერთ ვლოგ ბოდიშით გაცებული ვარ და აი თქვი და თეგი იქნება ძიეზი ვლოგ. ანუ აქ გონიათ რომ არ ჩანს, მაგრამ სინამდვილეში არის. აი აქაც თეგები მაქვს მითითებული, ოღონდ ცოტა თეგი მაქვს და ამიტომ აქ 9 ნახვა, მოსაც 9 ნახვა, მაქვს უკვე 15 ნახვა. აი ძიეზი ვლოგ და ეს ვიდეო აღმოჩნდება ვლოგების, ანუ მსგავს ვიდეოებში. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ და დალაიკეთ. მოდი ამას ცოტა მოვშლი. მოკლედ, ნახვამდის, მეგობრებო.